მოგესალმებით. როგორც უკვე მოგეხსენება, მესცენებისა და ზუგდიდის საარჩევნო ოლქებში იმართება საკრებულო შუალედური არჩევნები. დიდ 8 საათიდან დროულად დაიწყეს სამივე საარჩევნოვანი ამორჩევლებისთვის. ამიტომზე კენჭისყრის პროცესი მიმდინარეობს 7 წყნარ გარემოში. საარჩევნო პროცესს აკვირდებიან როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარეები, ასევე მედია ორგანიზაციები და პოლიტიკური პარტიების მიერ წარდგენილი შესაბამისი წარმომადგენლები. რაც შეეხება ამორჩეულთა აქტივობას. ამორჩეულთა აქტივობა 12 საათის ინფორმაციით სენატის საარჩევნო ოლქში არის 51.1%, რაც საერთო ჯამში 551 ამორჩეულია. რაც შეეხება ზუგდიდის საარჩევნო ოლქში ამორჩეულთა აქტივობას. ამჩეულთა აქტივობა ზუგდიდის საარჩევნო ოლქში 12 საათისათვის შეადგინა 18.8%, რაც საერთო ჯამში არის 217 ამორჩეული. დღის განმავლობაში ჩვენ რამდენჯერმე მოგაწვით ინფორმაციას ამორჩეულთა აქტივობის და ზოგადად არჩევნების მიმდინარეობის შესახებ. ხმის მიცემის პროცესი დასრულდება საღამოს 8 საათზე. ამის შემდგომ შემაჯამებელი ოქმები მოეწოდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომლების დაუყოვნებლივ აიტვირთება ცესკოს ოფიციალური ვებგვერდზე results.gov.gi. შეგახსენებთ, რომ დღეს დილი 7 საათიდან ღამის 12 საათამდე მუშაობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის კონტაქტ ცენტრი, რომლის ტელეფონის ნომერიც არის 2-51-00-51. ასევე ცესკოს ვებგვერდზე ცესკო.gi ხელმისაწვდომი იქნება ონლაინ ჩატი და ონლაინ ოპერატორი. შესაბამისად, გთხოვთ ნებისმიერი სახის ინფორმაციის შემთხვევაში მოგვეწოდოთ ნებისმიერი ინფორმაცია და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ამომწორავი ინფორმაციის მიღებაც. მინდა შევახსენო ასევე არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს, რომ არჩევნების დღეს აკრძალულია საარჩევნო აგიტაცია არჩევნების უბანზე. გარდა ამისა, იკრძალება ფასიანი და უფასო რეკლამის განთავსება ტელევიზიისა და რადიოს ეთერით. აქვე გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ აკრძალული არის საზოგადოებრივი აზრის შედეგების გამოქვეყნება არჩევნების დღის 20 საათამდე. ამასთან დაკავშირებით მოგაწოდებთ დამატებით ინფორმაციას, ვინაიდან გავრცელდა ინფორმაცია თითქოს სენაკის საარჩევნო ოლქში ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე დაიღო აგიტაციის წესები. აღნიშნული ინფორმაცია ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გადაამოწმა და ის არ შეესაბამება სიმართლეს. აღნიშნულ შემთხვევას ადგილი უბრალოდ არ ჰქონია. მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო სენაკისა და ზუგდიდის ამორჩეულებს მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, იაქტიურონ, ვინაიდან თითოეული მათგანის ხმა ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა მოგახსენებთ. მადლობა.